საღამო მშვიდობისა, ერთხმად და ერთიანი ძალებით რა უნდა ვქნათ დღეს? ერთსულოვნად უნდა გავათამაშოთ რა თუ არა ჩვენი ჯეკპოტი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, კიდევ ერთი პარასკევი დადგა, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ეს მთავარი მისია, რომელიც ჩვენ გვაქვს კისრია და თქვენც ამავდროულად, აუცილებლად უნდა შევასრულოთ. და შევასრულებთ აუცილებლად, მე ასე მგონია, მით უმეტეს რომ აგერ უკვე მერამდენე გათამაშება ველოდებით გამოვკრათ ხელი ჯეკპოტს, რომელიც შეადგენს 562 038 ლარს და მეორე კატეგორია ძალიან კარგად მოწონების სიმაღლეზეა, 238 000 ლარი გვაქვს წასაღები და შესაბამისად აბატონო, ბილეთები თქვენ გიჭირავთ ხელში, ჩვენ აქ ვართ, ღილაკი აქ არის, ლოტოტრონი აქ არის, გადავედით და წარმატება უნდა გისურვოთ. 3 2 1. ავითვალოთ, ავახმაუროთ ჩვენი ლოტოტრონი და ჩამოვყაროთ ჩვენი ფერადი ბურთები. საინტერესოა, ნახოთ ვის ბილეთს გაუმართლებს ახლა. რა გახსნის შენი აზრით? ვის ბილეთში გაიხსნება ანგარიში? 10-მა გახსნა დღევანდელი გათამაშება და ციფრთა კომბინაცია. ვის ყავთ 10-იანი, შემოხაზეთ. აი ასე. იმედია, კარგი დასაწყისია თქვენთვის და იმედია მეორე მომგებიანი ბურთიც მოგწონთ, რომელიც არის 28, გვაქვს წითელი და ყვითელი. ისევ წითელი, საკმაოდ მაღალი რიცხვი შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა, 35 გახლავთ ამ შემთხვევაში მესამე მომგებიანი ბურთი. ნუ ნახოთ იქნება თუ არა ყვითელი მეოთხე მომგებიანი ბურთი, არა წითელმა. ესე იგი დაჯაბნა ყველა 12 შემოგვიგორდა ამასობაში და მეხუთე მომგებიან ბურთს დაველოდოთ ერთად. ო, ლურჯი. 26 მოგორდა დანიშნულების ადგილზე და ნახოთ ნახოთ იქნება თუ არა 27. 27 არა, მაგრამ სამი გახლავთ არის. მესამე, მეექვსე ძირითადი ბურთი. კი ბატონო და და ბონუს რიცხვი. ბონუსი რა არის? 40. 40, ფერთა პალიტრა შეიკრა, გვაქვს წითლებიც, ყვითლებიც, ლურჯებიც და მწვანეც. კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, 10-ით ვიწყებთ. 28 35 12 26 3 და ბონუს რიცხვი გახლავთ 40. ჩვენ შედეგები ძალიან მალე წამოგვეწევა, მაგრამ სასიხარულო ამბების გაჟღერება ამ სტუდიიდან ჩვეულია უკვე და კიდევ ერთი სასიხარულო ამბავი გვაქვს თქვენთვის და განსაკუთრებით ერთი ადამიანისთვის თელავში. რა მოხდა კი ბატონო, ეს გახლავთ ნატო ახალმოსულიშვილი, რომელმაც ზუსტადაც რომ თელავში კონდოლში სუპერ შვიდიანში მოიგო 50,000 ლარი. კი ბატონო, ესე საკმაოდ სოლიდური და მსხვილი თანხა ვულოცავთ და მოდი გავიცნოთ ეს ადამიანი და შემდეგ შედეგებით დაგიბრუნდებით უკვე. ბედნიერების მორიგი ისტორიით ამჯერად თელავის სოფელ კონდოლში ქალბატონ ნატო ახალმოსულიშვილს ვესტუმრეთ, რომელმაც ოქროს შვიდიანში 50,000 ლარი მოიგო. მოგესალმებით ქალბატონო ნატო, მოვედით რათა გადმოგცეთ თქვენი კუთვნილი 50,000 ლარი. გილოცავთ, მოგვიყევით თქვენი ემოციების შესახებ. ემოციები იყო ძალიან მოულოდნელი, რასაც არ ველოდი. მართლაც დაუჯერებელი იყო. გადავფხიკე ბილეთი და მოვიგე ეწერა 50,000. ეს იყო დაუჯერებელი და ვკითხულობდი, ნუ თუ მართლა მოვიგე 50,000. და როდესაც შევამოწმეთ ბილეთი, მართლაც მოვიგე 50,000. რაში დახარჯებთ ქალბატონო ნატო მოგებულ თანხას? მოგებულ თანხას მოვახმარ ოჯახს, ჩემ შვილებს და მათ კეთილდღეობისთვის გავიმეტებ ყველაფერს. მადლობა საქართველოს ეროვნულ ლატარიას, ჩემი და ჩემი ოჯახის გახარებისთვის. თქვენ კი გახსოვდეთ, იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება კი შეუძლია ყველას. ქალბატონ ნატოს ვულოცავთ კიდევ ერთხელ და მისალოცი ადამიანების სია გაიზარდა ამასობაში, გადავიწიოთ ცოტა. მესამე საბრძოლო კატეგორიაში ბატონო გამარჯვებული 2056 ლარი გაინაწილა ორმა ადამიანმა, 1028 ლარს შეადგენს მოგება ბილეთზე. ასევე მეოთხე კატეგორიაში გვყავს ერთი გამარჯვებული 1423 ლარი ერგო მას და კიდევ ბევრი გამარჯვებული, წარმატებული და ბედნიერი საღამო და ბედნიერი შაბათ-კვირა, ნახვამდის.